1 ნოემბერს კომპანიამ გამოგვიცხადა, უბრალოდ მესიჯების სახით მოგვივიდა გაფრთხილება, რომ დაგვითხოვეს 4 თვით სამსახურიდან და მუშაობა უნდა აღდგენილიყო 1 მარტიდან. და მე მოვიდა მესიჯები, რომ კომპანია წვეთდა ხელშეკრულებას თითოეულ თანამშრომლებთან და ყველანაირ ვალდებულებას იხსნიდა და რჩებოდით ყველა თანამშრომელი 3620 კაცი სამსახურის გარეშე. და ამ მესიჯების შემდეგ დაიწყო მასშტაბური აქციები ჭიათურაში. ეს არის სოციალური პროტესტი. ხალხი დარჩა უკიდურეს გაჭირვებაში. დიდი ვალებით ბანკების პირისპირ, საკვების გარეშე, სტუდენტები ყავთ მაღაროელებს და იმათი სწავლის ქირა აქვთ გადასახდელი და ოჯახში კიდე რამდენი რამე გჭირდება და ასე ხელებს არიელები მოულოდნელად დავრჩით არაფრის გარეშე. ეს პროტესტი უკვე 62 დღე არის გრძელდება და პროტესტის ძირითადი მოთხოვნა იყო ყველა დასაქმებულის უკლებლივ დაბრუნება თავის სამუშაო ადგილებზე, მოპოვებითი სამუშაოები რომ მომხდარიყო უფრო მეტი მაღაროების სახით და არა ღია კარიელური წესით, რასაც აპირებდა კომპანია. ღია კარიელური წესით როცა ხდება მოპოვება, ძალიან დიდი ზიანი ადგება მოსახლეობასაც, ბუნებასაც, რელიეფს, გადათხრილი რჩება ის ტერიტორიები და სოფლის მოსახლეობა, სადაც ეს გადათხრები ხდება, ძალიან ცუდ მდგომარეობაში არის. იქ თხრილებში უვარდებათ პირუტყვი, აღარ არის საძოვრები და იყო შემთხვევები, რომ კიდეც დაიხჩო ადამიანი. ორი შემთხვევა იყო ასეთი, დაგუბებული წყლის გამო დაიხჩო 2 ადამიანი. და ჩვენ ვითხოვთ ახლა სამუშაო ადგილებზე უკლებრივ ყველას დაბრუნებას, კანონის ჩარჩოებში მოექცეს ეს ყველაფერი, იყოს ღია კარიელური გადათხრაც ნაწილობრივ, მაგრამ მეტი წილი იყოს მაღაროების მუშაობა და დავბრუნდეთ ჩვენ ადგილებზე, რომ ხალხს ჰქონდეს საარსებო პირობები. ჭიათურაში მეტი საარსებო არაფერი არ არის, მხოლოდ ამაზე ვართ დამოკიდებული, მარგანეცზე ვართ დამოკიდებული. ეხლა რა პროცესი მიმდინარეობს, გთხოვენ ხელის მოწერას რაღაც გაურკვეველ ფურცელზე, სადაც არ არის მითითებული რა ელოდება დასაქმებულებს ხელის მოწერის შემთხვევაში, არ არის იქ ნათქვამი კომპენსაციებზე, ვისაც დაუშვათ მოუწევს სამსახურის დატოვება, არ არის პენსიონერებზე ნათქვამი არაფერი, არც საპენსიო ასაკს მიღწეულ ხალხზე. ერთ სიტყვით გაურკვეველი ფურცელი არის, რაზედაც გთხოვენ ხელის მოწერას და ნაწილი დათანხმდა, მოაწერა ხელი. იმ ფურცელში ერთადერთი რაც წერია გარკვევით, ეს არის, რომ ჯორჯიან მანგანეზი აცხადებს მასობრივ რეორგანიზაციას და გიწევს დათანხმება ხელის მოწერით, რომ ეთანხმებენ მასობრივ რეორგანიზაციას და შედეგი ბოლოში რა იქნება, არავინ არ ვიცით, ან დაგვიძახებენ ხელმეორედ და აგვადგენენ, ან დაგვემშვიდობებიან იმ ხელმოწერის შემდეგ.